მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ ტუბერკულოზზე. რა მდგომარეობა გვაქვს დაავადების გავრცელების მხრივ დღეს საქართველოში და როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ თავი დავიცვათ და დავისხვეთ დაავადებისაგან? საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში აბასთუმნის ტუბ საავადმყოფოს დირექტორი ბატონი რევაძე ჟღენტი მოგცემს. მოგესალმებით ბატონო რევაც, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გესალმები თქვენს რადიოსმენელს და მადლობა მოგახსენებს თქვენ ჩვენი სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. პირველ რიგში, ვიდრე ჩვენ უკვე საქართველოში და დაავადების ასე ვთქვათ პრობლემებზე ვისაუბრებთ, თქვენდა რომ განმომარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რა არის ტუბერკულოზი. მოგახსენებთ, ტუბერკულოზი ჩვეულებრივი ინფექციური დაავადებაა, რომელსაც მიკობაქტერია იწვევს. ეს მიკობაქტერია 1882 წელს აღმოაჩინა გერმანელმა მიკრობიოლოგმა რობერტ კოხმა და მის შემდგომ ამ გამოწვევს მის საპატივცემლოდ კოხის ჩხირსაც კი უწოდებენ. ტუბერკულოზი ჩვეულებრივად აზიანებს ფილტვებს. ანუ ძირითადად ფილტვის დაავადება ტუბერკულოზი, ხო? იგი ვრცელდება ჰაერის მეშვეობით. დიახ. და ფილტვებში მოხვედრის შემდგომ შეიძლება უკვე ორგანიზმის ზოგადი მდგომარეობიდან გამომდინარე ლოკალიზება მოახდინოს ორგანიზმის ნებისმიერ ორგანოში. არასეულს ორგანო, რომელიც ტუბერკულოზი არ არსებობს და ეს არის უკვე ფილტვგარეშე ფორმები. კი ბატონო. ამ დაავადების შესახებ შეიძლება ახლა ისტორიული ექსკურსი ვთქვათ, რომ ეს არის უძველესი დაავადება აღწერილია ბიბლიაშიც, ანტიკური სამყაროსთვის, ეგვიპტის ცივილიზაციისთვის ნაცნობი იყო პირველი წერილობითი ცნობები მის შესახებ. ჯერ კიდევ 3200 წლის წინ ინდოეთში და ჩინეთში 2300 წლის წინ არის დაფიქსირებული, სადაც აღწერილია კლინიკა და სავსებით აი იგივე კლინიკა მეორდება და დღესაც გამოვლენების სახით არის. კი ბატონო. პირველად მის ინფექციური ბრუნების შესახებ ჰიპოკრატე მიიტანა ეჭვი და პირველი რეკომენდაციები ჯერ კიდევ გალენის პერიოდში მოხდა, როგორ უნდა მოხდარიყო. და დღესაც საქართველოშიც, ალბათ ასევე მთელ მსოფლიოშიც, არა მხოლოდ საქართველოში, აქტუალური პრობლემა დაავადება. და მე უფრო კონკრეტულად მაინტერესებს, რამდენად დგას ტუბერკულოზის გავრცელების წინაშე, რა პრობლემების წინაშე დგას საქართველო და რატომ არის ჩვენთან ამ დროინდელი კიდევ ეს პრობლემა. საქართველო მოგესალმებით, მსოფლიოს განუყოფელი ნაწილი არის და მსოფლიოს მასშტაბით ეს ძალიან მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. სამე მოგახსენებთ, 2016 წლის მონაცემებით ტუბერკულოზის ავადობა მთელ მსოფლიოში შეადგენა 10.4 მილიონი ადამიანი, აქედან 6.3 მილიონი იყო დაფიქსირებული ახალი შემთხვევა. ამშიც ეს შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომის გავრცელების შემდგომ შერწყმული ინფექციები უფრო აქტუალური გახდა, მაგრამ ამის მიუხედავადაც თვითონ 1.3 მილიონი კაცი აი ნეგატიური არის დაავადებული გარდაცვლილ პირთაშორის და 374.000 უკვე შეცით ინფიცირებულთა შორის. ანუ სადაც სიკვდილიანობა მსოფლიოს მასშტაბით ჩვენთან რა მდგომარეობაა საქართველოში? მეაღწია ჩვენთან ბოლო ხანებში ხდება საგდნობი კლება ამ დაავადების გავრცელების. თუ შევადარებთ 2005 წლის მონაცემებს, შემთხვევათა რიცხვი თითქმის განახევრებული არის. აი მე მოგახსენებ, 2016 წელს ქვეყანაში ტუბერკულოზის სულ 3.320 ადამიანი დაავადდა. ეს დაახლოებით 100.000 კაცზე 92 შემთხვევა არის. აქედან იყო 2983 ახალი რელაფსის ანუ გამწვავების შემთხვევა და საინტერესო არის, რომ რეზისტენტული ფორმები, რომელიც ბოლო 10 წლეულის ძირითად გამოწვევად არის მიჩნეული, მათი რიცხვის კლება ბოლო წლებში განსაკუთრებულად შეიმჩნევა. და აი გასულ ამ მონაცემებთან შედარებით უკვე 2000
17 წელში საერთო რაოდენობის კლება აღინიშნება, მოგახსენეთ 3330 შემთხვევა იყო 2016-ში, 2017-ში უკვე 2993 შემთხვევა. თქვენ ალბათ შეიძლება საინტერესო იყოს რეგიონალური გარშლა. კი ბატონო, აბას თუ მე სტუპს ავად მყოფოს მაგალითზე, რომ ვითხოვ რეგიონის მასშტაბითაც შეგვიძლია ჩვენ მონაცემები მოგახსენოთ. ყველაზე რთული რეგიონი ამხრივ არის სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონი. აქ შემთხვევით რიცხვმა 101.2 შეადგინა 2016 წლის მონაცემებით, მეორე ადგილზე იმყოფება აჭარა და სამცხე-ჯავახეთი შედარებით კარგ პოზიციაში ბოლოდან მესამე. ეს ალბათ კლიმატიზტური პირობებიდან გამომდინარე ხომ არა? ბოლოდან მესამე ადგილზეა, სულ ბოლო ადგილზე არის რაჭა-ლეჩხუმი, ყველაზე დაბალი არის გამოვლენა 36 შემთხვევა არის, მერე მოდის გურია და ბოლოდან მესამე ადგილზე არის სამცხე-ჯავახეთი აქ 51.1, ანუ პიკის თითქმის ნახევარი შეადგენა სამცხე-ჯავახეთში ავადობა. საქართველოში ავადობის შემცირებამ, ტუბერკულოზის შემცირებამ თქვენ როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეს? ტექნოლოგიები, სამკურნალო ტექნოლოგიები, კლიმატი, თუ რა შეიძლება იყოს ამ მიზეზი შემცირების? კლიმატი არ შეცვლილა, რა თქმა უნდა, რაც იყო ისე ის არის. აქ პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ფტიზიატრიული სამსახური ძალიან აქტიურად მუშაობს მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს არის ცენტრალიზებული ყველა რეგიონში თავის სტრუქტურის მქონე ორგანიზაცია. ყველა რეგიონში ამ ფტიზიატრიულ სამსახურს სათავეში უდგას ტუბერკულოზის აფილტის დაავადება და ეროვნული ცენტრი თბილისში, მისი უშუალო ფილიალს წარმოადგენს აბასთუმნის ტუბსაწინააღმდეგო საავადმყოფო. ყველა რეგიონში მოქმედებს ტუბერკულოზის კოორდინატორები და ყველა რეგიონში არის, ყველა რაიონში არის ტუბდისპანსერები, ტუბკაბინეტები. მთელი ქვეყნის მასშტაბით 64 ესეთი ტუბკაბინეტი ფუნქციონირებს, 4 სტაციონარი და ამ ორგანიზაციულად ხმაშეწყობილად კაცრი რეგლამენტაციის ყველა ფუნქციები. და დროულად ახდებენ პრევენციას ამ დაავადების საფასო. სინქრონიზაცია ხდება მთელი ამ სამსახურის ერთიან ორკესტრად მუშაობს. ეს არის პირველი შემ ორგანიზაციული სრულყოფილი, რომელიც აი ბოლო წლებში განსაკუთრებით კარგად გაიმართა. აშენდა რამოდენიმე ახალი დისპანსერი თავისი შესაბამისი ინფრასტრუქტურის დაგვლევის საშუალებებით და საერთო კოორდინირებული მოქმედება. აქ სახელმწიფოს ძლიერი, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი არის, იმიტომ რომ სრული დაფინანსება აბსოლუტურად უფასოდ ხდება, ყველანაირი კვლევა, მკურნალობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ასანიშნავია ჩვენი უცხოელი პარტნიორებთან, როგორც სამეცნიერო, ესე სამედიცინო ორგანიზაციული საკონსულტაციო თანამშრომლობა და რა თქმა უნდა ახალი თაობის მედიკამენტების დანერგვა, რომელიც ამ ჩვენი უცხოელი პარტნიორების მეშვეობით მოხდა. ამან ყველაფერმა კომპლექსში განაპირობა ის, რომ საქართველო უკვე აღარ იმყოფება ტუბერკულოზის საშიშ რისკ ჯგუფის მქონე ქვეყნებში. შესაძლებელია ყოველწლიურად უფრო და უფრო შემცირდეს. კი, და ითვლება თავისი მიერ ჩატარებული საქმიანობით მიღწეული შედეგებით მსოფლიოში ტუბერკულოზის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ ფლაგმანად. ეს თამამად შეგვიძლია ვთქვა, იმიტომ რომ აქ დანერგილი არის კვლევის და მკურნალობის ის მეთოდები, რაც დღევანდელი დღე არის მთელი მსოფლიოსთვის და ჩვენი სპეციალისტები ევროპის სხვადასხვა ისეთ სამედიცინო ცენტრებში ატარებენ ტრენინგებს, მასტერკლასებს და ამ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ერთად აქტიურად მუშაობთ, როგორც ამ სამედიცინო მიღწევების გასაუმჯობესებლად, არა მარტო ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ, არამედ ძალიან კარგი შეაქვთ მსოფლიოსთვის ამ მეტად მძიმე
Titon am micobacterii scapțelul, am telpsoplio și actualul. Ai de dat de sunt masahle, sunt meore, mesame, adamiane, am bacterii matarebeli. Anu, impicile barni și nu se stau de vas. Alcool, meore, mesame, adamiane, sunt mese matarebeli. Ludisați organele și ecneba. Stresul situației, ta susteba, misi imunul sistem, sa se sluzale, bi mohteba, schoda, schoda, infecție, bit. Organismis, ciolubrivi, obridan, gamoslada, ucoi, zlierdeba, isponi, romili, sașoluba, sadle, sam bacteria, su, ta, gamoablina, su, mașinhte, da, da, am bacterii, impicire bacteria, is contacte, bist, bacterii sunt arebele, ademene, ptan, ușoalu, contactit. Teba, chelachla, șeșra. An, matarebile obiți că mi-s bărniari am magram. Cu deșa cei scoală pactori ertatii care stăuș. Mașin teba am dau de bis camul na. Arsebuș xalasva rist cupe bie. Te. Romle bici upro. Meti sășru băs armad. Romle este risc că te poți. Romle Mai în sesie are statistica rom, mama ca să-i uprușira tawa de bien, am dao de bit, uprușom și sunt arieni populația. Aris, tele, regi, upebi, periodic și am sam nicino, personali romanist, asa cum e bulliaris, am dao de bastan, ușalu și ahibavt. Aris arăjan s-a ritxorit bistre sis mcone adamene bi es alcoholice bi intravenuri dam subuki narcomane bi samxre aras xoabsik legalize bulia tvara legalize bulia es cola narcotike asustebs organizme misajstvo tsxlo zaleps aiv infektsire bulle bi es erteti seriozuli risc grupis matarebeli adamenebi arian patimrebian qopili patimrebi tumsa ak unda aghenishnos sum zalya intensivurat mushaus chven dizatrul samsakhuri penitenciarul sistemashi da adrero tu itvleboda ra dziritat kerat mains es penitenciarul sistema inkubatorat am tuberkulozis ese agar aris ik sagzrumvalt aris shemtsrebuli magram nu Mai încercat niște noi inspectori, ti tu le bas sabate grom, adgilepsi, opire, tân. Ce întâi rugorunda dau? Ce tâm dau? Ce tu te cerți de aris, să cumot că de băurici am natvali aris. Așa e, sva cronicule dau de bisconne, adamene vare gurița, șacrian, diabetit. Dau de bisconne, terapii, conalo bisconne, perioade. Схода схва хроникулле засасрованы системис коне даводеби кучнозлавис трактис коне пациентები რომელიც ზოგადად იწევს ორგანიზმის დასუსტებას ასე მნიშვნელოვანია კვებით დეფიციტის მქონე ან ნაკლებად ვინც სამწუხაროდ ეს არც ისე ცელი არ ესეთი ჩვენ თანამემამულების რიცხვი, რომელიც აი სრულფასოვან კვებას ვერ ახერხებს თავის რაციონის სიმწირის გამო, ესეც ერთ-ერთ მნიშვნელოვან რისკ ფაქტორის მატარებელი ჯგუფად შეიძლება ჩაითვალოს. Მაგრამ აი ყველაზე მთავარი რისკ ჯგუფი არის უშუალოდ გადამდები ფორმის მქონე ავადმყოფებთან კონტაქტი. La carcere, când ești șehedul, ești stigmatizat, ești procesul, ești ketruvan, ketruvan, ești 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 ketruvan, ești
არ არის ახლა ჯოხს ორი ბოლო აქვს ერთი სიფრთხილი მაგრამ მეორე ამ ადამიანებთან ფრთხილი ძალიან მოზომილი ურთიერთობა იმიტომ ისინი ჩვენი თანამოქალაქეები არიან არიან ჩვეულებრივი ინფექციური დაავადებით დაავადებული ადამიანები და მათი გარიყვა რა თქმა უნდა სტიგმატიზირება და შეიძლება რა თქმა უნდა შეხედულების შექმნა აი ისინი ტუბერკულოზე დაავადებული არიან და მათთან არ შეიძლება კონტაქტი და ძალიან ესეთი გავრცელებული თეზა არის რომ ეს გადადის კონტაქტით მათი ნახმარი ნივთების თვითონ აი ვისაც ყავს ოჯახში ესეთი პაციენტები ისინიც არ არიან გათვითცნებული და ეს ცალკე ყველაფერის რომ თუ გავლენ ან სამყოფის წამოვლენ სამკურნალოდ მათი ნახმარი ნივთების დაავადება განადგურება ეს აბსოლუტურად ჩვენი ნაკლებად ამხრივ გაუთვითცნობიერებლების ბრალი არის კონტაქტით ეს დაავადება არ გადადის შეხებით არ გადადის ეს დაავადება გადადის ჰაერის მეშვეობით რაც ხდება აი უშუალო ახლო კონტაქტი დაავადებულთან როდესაც ეს ავადმყოფი თქვათ ამოახველებს და აცემნებს ანუ ხდება ამ მიკობაქტერების ამოფრქვევა გარშე სივრცეში და არის იმის საშუალება რომ აი უშუალო კონტაქტით მოხდეს ეს მიკობაქტერია ჩვეულებრივი ადამიანის სხეულში ამიტომ აი ესეთი კონტაქტების მორიდება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი პრევენციის ორნიზება არის და ამ ბაქტერიას ეშინია მზის ჰაერის გასუფთავების ამიტომ პროფილაქტიკის მიზნით და ისე რაც ყველაფრისთვის სასურველი და კარგი არის ხშირი განიავება შენობების აი განსაკუთრებით ჩაკეტილი სივრცეები რო არის აი კაზინოები ტოტალიზატორები აი ძალიან ჩახუთული ესეთი 1000 სხვადასხვა ბაქტერია და თავის ცხოვრების წესით მქონე ადამიანები არიან და ამ სივრცეებში მეტი რისკი არის იგი სკოლებშიც ძალიან რეკომენდებულია ხშირი განევება ყველა შეცვლებაზე ზამთარში ხო ცოტა ხნ შეიძლება გარემო შეიძლება ძალიან ყინავს ეს მაგრამ ჯობია გავანეოთ ხოლმე ოთახები და უფრო ზღარა და ძალიან კარგი ჩვენ ზოგადად ტუბერკულოზი დამსაკითხებზე შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ ძალიან ბევრია ნამდვილად სასაუბრო თუმცა ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე გვიწევს რომ ცოტა უფრო ასე ვთქვათ ძალიან მოკლედ შევეხოთ ამ თემებს და ახლა მინდა მაინტერესებს ბატონო რევას და საინტერესო როგორ ხდება დიაგნოსტიკა და მკურნალობა უკვე ამ დაავადების ჩვენთან როგორ ხდება თუნდაც აბასთუნისტებს ავადმყოფს მაგალითზე რა მეთოდებით მკურნალობთ და რა პირობები და საშუალებები არსებობს ამისათვის საქართველოში ხო ახლა თქვენ ახლა წანაცასინით ახაც გამახს როგორც აბასთუნისტებს ავადმყოფს მაგალითზე ეს არ ჩვენ არავარ ცალკე მე როგორც მოახსენეთ ამ საერთო სისტემის განყოფილი ნაწილად ანუ ის მეთოდები ახლა რაც არის მთელ ამ სისტემაში დანერგილი ჩვენს განკარგულებაში არის გულისხმობ რას ახლა რაც ჩვენს პირობებში ხდება შესაძლებელი არის მათი გამოკვლევა კეთება ადგილზე თორა და არის ამ დამატებითი გამოკვლევების საშუალება როცა არის იგივე ჩვენი ცენტრის მეშვეობით ბაქტერიოლოგიური კულტურალური კვლევა ეს ცენტრალიზებულად მთელ საქართველოსთან მასალის აი ნახველი და სხვა ორგანული გამოყოფილი მასალის ცენტრალიზებულად გამოკვლევა ხდება ახალციხეში არის ამ ნახველის გამოკვლევის საშუალება და ძალიან დიდ სამსახურს გვიწევს ეს ლაბორატორია მაგრამ არის სპეციფიური კვლევები რომელთა წარმოებაც ну ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში თბილისში ხდება ფილტვის დაავადებათ და ტუბერკულოზის ეროვნულ ცენტრში და მე მინდა მოგახსენოთ რომ საჭიროების შემთხვევაში ეს მასალები ეს აბასთუმიდან იქნება საჩხერიდან იქნება თუ სხვა რეგიონებიდან უკვე ამ საერთო შეთანხმებით იგზანება ევროპის წამყვან ქვეყნებში, იგივე ბრიუსელშიც, იგივე პარიზშიც, სპეციფიური კვლევებზე, კონკრეტულ სხვადასხვა მედიკამენტების მგრძნობელობის საკითხები, როდესაც აი ცოტა ძიმე და სპეციფიური კვლევა საჭიროებენ
და ამ ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ხდება ინფორმაციის გაცვლა და მე უნდა მოგახსენოთ რა ეწერან აღნიშნავდი ამ სტრუქტურის თაობაზე და ეს სტრუქტურა არ არის ესე გაყენული სტრუქტურა რომელიც არსებობს რომ იქ რაღაც წარმონაქმნია აქ სიმბოლურად ყოველ კვირაში ორჯერ ხდება ვიდეო კონფერენციების ჩატარება სადაც ერთვება ყველა რეგიონის წარმომადგენელი ჩვენ სათავო ორგანიზაციასთან ერთად და თითოეული ავადმყოფის განხილვა მთელი ქვეყნის მასშტაბით ხდება ამ საერთო კონსილიუმზე ან მისი ანალიზების მონაცემების მისი სუბიექტური ობიექტური მონაცემების შეჯერება მომავალი სამოქმედო გეგმების დასახვა ანუ რა გამოკვლევა ჭირდება თუ არის საჭირო ტრანსპორტირებაც ხდება თბილისის მაგნიტური რეზონანსული თქვა კომპიუტერული კონფერენციებზე ხდება ეს საგადათ მკურნალობა რამდენ ხანს გრძელდება ბატონო რევაზ რა პერიოდულობით თუ ეს ინდივიდუალური არის რა არის თვითონ ეს დამოკიდებულია ტუბერკულოზის ფორმაზე ახლა მოგახსენეთ მე ძალიან შესავალში რომ ზოგადად არის ფილტვის ფორმა და ფილტვგარეშე ფორმა ну ეს არის ანატომიური დაყოფა, მაგრამ არის სხვა აქამდე სანამ მე 20 საუკუნეში არ იყო ეს პრობლემა, ეს ამ პრობლემამ თავიჩინა უკვე 21 საუკუნის გარეჯდაზე, როდესაც გაიშმაკდა ესე ვთქვათ რა ეს მიკობაქტერია და შეეჩვია იმ ძველ ძაბლებს. მოგესალმებათ რომ 1954 წელში მოხდა სტრეპტომიცინის წარმოებაში ჩარჩება ვაქსმანმა გამოიგონა მაშინ ეს პრეპარატი და მაშინ აი თვითონ ხსნა და დამარცხდა ტუბერკულოზი. ნუ მერე წამოვიდა ძირითადი სამკურნალო საშუალებები ძალიან ფართო არსენალი შეიქმნა, მაგრამ ამ ძნელად შესაქმნელი პროდუქტი არის ახალი წამლები, რომელსაც წლები ჭირდება და ამ წლებს უკვე აღარ უწდის ეს მიკობაქტერია, იმუშავებს მედეგობას, წინააღმდეგობას ამ მედიკამენტების მიმართ და უკვე 20 საუკუნის ბოლოსთვის წარმოვიდა უკვე რეზისტენტული, ანუ წამალ მედეგი ფორმები. ეს თავიდან ნამკურნალო პაციენტებში აღნიშნებოდა რომ მკურნალობის შედეგად მკურნალობა წყდებოდა ზოგი სუბიექტური ობიექტური სოციალური პირობების გამო. გახსოვთ ახლა 90-იან წლები რა სიტუაცია იყო გარდა წამლის დეფიციტისა სხვა ბევრი შემადგენელი კომპონენტი რომელიც საჭიროებს მკურნალობის კომპლექსურ პროცესს ვერ ხდებოდა და ამან გამოიწვია ის, რომ ჩამოყალიბდა წამალმედეგი ფორმები. კი ბატონო. და უკვე ეს წამალმედეგი ფორმები უკვე აღნიშნებოდა არა ნამკურნალებ პაციენტებში მარტო, უკვე ახალი ფორმებიც უკვე ეპიდემიოლოგიურად უკვე ის ამ ძიმე ფორმის მატარებელი პაციენტები თვითონ ხდებოდნენ უკვე ინფექციის გამავრცელებლად და მე მინდა მოგახსენოთ ერთ პაციენტს ამ ინფექციის გადამდების რისკის მქონე პაციენტს წელიწადში საშუალოდ შეუძლია 10-15 ჯამთელი ადამიანის დასნებოვნება. და უკვე წამოვიდა სხვა წამალმედეგი ფორმები და აი უკვე ზირითად ეხა ძალიან ვიწრო ბევრი დიფერენცირება არსებობს კიდე ერთი წამლის ფორმის მულტი პოლი გასაგებია. ეს ბევრი ისარმა როგორც აი ეს მოსახლეობისთვის გასაგები რო იყოს წამალ მედეგი ფორმები, ანუ რეზისტენტული ფორმები არის და სენსიტიური, ანუ ნორმალურ ყველა წამლის ფორმის ემორჩილება ყველა გამკურნალობას და აი იმას დამოკიდებული რა ფორმის პერიოდულობით გაგრძელდება მკურნალობა ალბათ. აა პაციენტს და ამაზე უკვე სამკურნალო რეჟიმები დამოკიდებულია. ახლა ჩვეულებრივი სენსიტიური ტუბერკულოზის მკურნალობის სქემა, სტანდარტული სქემა მოიცავს 6 თვეს, მაგრამ აი უკვე რეზისტენტული ფორმების მკურნალობა 18-დან 20 თვემდე მერყეობს. თუმცა ახლა არის უკვე ამუშავდა პროგრამა ECHO მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში დაგროვილი გამოცდილების იმპლემენტაცია ხდება ჩვენს ქვეყანაში.
რომ მოხდეს ამ მულტირეზისტენტული ტუბერკულოზის ფორმების მკურნალობის ვადების შემცირება. იმიტომ რომ თვითონ ძალიან აი წარმოსადგენად ადამიანურ კუთხითაც ძალზნელი იყო, წარმოედგენით ხლა 18-20 თვე დღეში რამოდენიმე შეიძლება ინერგება ამის კვლევები მიმდინარეობს ეროვნულ ცენტრში და 18-20 თვის ნაცვლად არის ახალი სქემა 9-12 თვის. კი ბატონო, ჩვენ საერთოდ რო თითქმის უკვე ამოწურულია ბატონობას, ამიტომ ბოლო კითხვებს დაგისვათ. აბასთუმანში შენდება სარეაბილიტაციო ცენტრი, ახალი სარეაბილიტაციო ცენტრი, რამდენიმე სიტყვით რომ გვითხრათ, ვისზე იქნება ეს სარეაბილიტაციო ცენტრი გათვლილი, როგორი მუშაობს და კონკრეტულად მკურნალობის რა მეთოდები იქნება და რა იქნება განსხვავებული მაგალითად იმისგან, რაც გვაქვს დღეს აბასთუმანში. კი ბატონო, ესე იგი მოგეხსენებათ, რომ ეს იქნება ახალი სიტყვა საქართველოს მედიცინაში, რამეთუ ჩვენ ჯერჯერობით ჩვენი მედიცინა ვერ მივიდა განვითარების იმ დონეზე, რასაც ქვია პრევენცია და რეაბილიტაცია. ჩვენ ახლა ბევრი პრობლემა გვაქვს, ისეთი ძიმე სერიოზული დაავადების, რომ ტუბერკულოზის გარდა სხვა ბევრი მრავალი ქრონიკული დაავადება არსებობს, მაგრამ დაავადებასთან ბრძოლაში ჯობია ებრძოლო მას, სანამ განვითარდება და გართულდება, ვიდრე შემდგომში. ეს საერთოდ ცნობილი ამბავია. ამიტომ ეს იქნება პირველი ცენტრი და მეთუმეტეს პულმონოლოგიური დაავადებების პრევენციისა და რეაბილიტაციის კუთხით, რომელიც პრეცედენტი ჯერ არ ყოფილა თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. აქამდე იყო ასოცირებული, თქვათ, აბასთუმანი მხოლოდ ტუბერკულოზთან, მაგრამ არსებობს მოგეხსენებათ ფილტვის სხვა მრავალი ქრონიკული დაავადება, რომელთაც აქტუალურობა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენც არის მოგახსენებთ სამ მსოფლიოს ნაწილი ვართ, ბოლო წლებში განსაკუთრებულად იზრდება, როგორც არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, მან სიკვდილიანობის მაჩვენებლები მსოფლიოში უკვე მე-4 ადგილზე გადმოინაცვლა და მისახედი უზარმაზარი პრობლემა არის. არის ალერგიული ბრონქიტები, სხვადასხვა ფილტვის ქრონიკული დაავადებები, ასთმა, იგივე პროფესიული დაავადებები, პნევმოკონიოზების სახით, სარკოიდოზი, მრავალი დაავადება, რომელთა მკურნალობის და პრევენციის არსენალში აი ეს კლიმატო თერაპია აქამდე არ იყო ჩართული. ანუ ფართოვდება არეალი იმ პაციენტებისა და იმ ნოზოლოგიებისა, რომელთა რეაბილიტაცია და პრევენციასაც მოხმარდება აბასთუმნის უნიკალური საკურორტო შეჯიბრება. რაც შეეხება ტუბერკულოზით დაავადებებს, რამდენად, ანუ იგივე რიცხვი იქნება მაგალითად რასაც დღეს იღებს აბასთუმნის ტუბერკულოზით საავადმყოფო? თავიდან ახლა ეს საავადმყოფო, ჩვენ საავადმყოფო გაშლილი იყო 120 საწოლზე. დიახ. რამდენი პაციენტი და დაახლოებით ამდენი ვეზე ახალი ცენტრი, რომელიც შენდება, ხო? კლიენობაში. ეს იყო გაშლილი, მაგრამ რეალურად მაქსიმალური დატვირთვა ჩვენ ამ ზაფხულში ჰქონდა 67 კაცზე მეტი აბასთუმნის ტუბ საავადმყოფოში არ ყოფილა. ასევე 150-220 კაცზე არის თბილისის ტუბერკულოზის და ფილტვის ეროვნული ცენტრი გაშლილი, იქაც ამდენი პაციენტი სული და ანუ არ ჭირდება რეალურად ამდენი პაციენტი და ის მარტო წინაწელთან შედარებით ხო მაჩვენებლები საკმაოდ შემცირებული არის და ენდტუბები ესეთი დაასრულოთ ტუბერკულოზი, ესეთი მსოფლიო პროგრამა მუშაობს და საქართველოში ეს აქტუალური, რომელიც 2030 წლისათვის მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენც მხარს უბავთ ამ მიმართულებას, ტუბერკულოზის სიკვდილიანობა უნდა შემცირდეს 90% და ტუბერკულოზის დაავადებულთა შემთხვევების რაოდენობა 80%. ან პრაქტიკულად უნდა მოხდეს ამ დაავადების საბოლოო დამარცხება. და აქ უპატრონოდ არავინ არ დარჩება, ეს ავადმყოფები თავისი პროფილის მიხედვით, თავისი სიმძიმის და მიმართულების და კვლევის ყველა საშუალებების და მედიკამენტოზური თუ იგივე ქირურგიული მკურნალობის კუთხით ეს ძალიან აქტუალურია, ძალიან მკურნალობის ფორმებზე ლაპარაკობთ. ბოლო 10 წლეულში ძალიან გააქტიურდა ტუბერკულოზის ქირურგიული მკურნალობა და ამ მხრივ
ჩვენი თბილისელი კოლეგები ევროპაში ერთ-ერთ წამყვან პოზიციებზე არიან კარდიო ეს პულმონალური ქირურგიის კუთხით. ანუ მრავალი უცხოელი ჩამოდის აქ ოპერაციის გასაკეთებლად, როგორც ფილმზე, ისე ძვალსახსროვან სისტემაზე. ანუ იქ არსებულში არის დაავადებულთა რიცხვი არ შემცირდება ახალ სარეაბილიტაციო ცენტრში გადასვლის შემდეგ, ხო? აქ იქნება აქცენტები გადანაწილდება ცოტა სხვანაირად, რომ დაეთმობა მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე ტუბერკულოზის მკურნალობის შემდგომ პერიოდს, ეს რეაბილიტაციას, ეს ოპერაციული მკურნალობა იქნება თუ ამ 18-20 თვიანი მკურნალობის თუ 6 თვიანი მკურნალობის პროცესის ჩათავების შემდგომ მთავრდება მკურნალობა და ეს ხალხი აქამდე არ იყო, რომ აი მათი შემდგომ ბედზე ეს რომ დაამთავრა მკურნალობა რა ამბელე, ხო? იმათ ჭირდება იგივე მოხსენებათ ახლა აბასტომაში იმავაც ახსენებული კომუნისტების პერიოდში იყო 9 სანატორიუმი, რომელშიც მთელი საბჭოთა კავშირიდან ყველა კუთხიდან ჩამოდიოდა ხალხი ძირითადად ამ სარეაბილიტაციო ანუ აღდგენითი მკურნალობის ჩასატარებლად. და ჩვენ ახლა ამაზე ახლა მედივართ. ანუ აი ეს პოტენციალი აქცენტების გადანაწილდება ხდება. ანუ რომ დამთავრდება ეს პროცესი, რომელსაც სავსებით უმაღლეს კვალიფიკაციით უზრუნველყოს მემგახსენებს საქართველოში არის სხვა სტაციონარები და წამყვანი როლი ეკისრება ტუბერკულოზის და ფილტვის ეროვნულ ცენტრს, სადაც კომპლექსური კვლევებით მკურნალობას და დამატებით პლუს ეს ქირურგიული მკურნალობის ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს. ამის შემდგომი რეაბილიტაცია უკვე ამ ფუნქციით დაიტვირთება აბასტომის ეს სარეაბილიტაციო ცენტრი და პლუს გაფართოვდება ამ არამარტო ამ ნოზოლოგიის სარეაბილიტაციოც იქნება წარმართული ჩვენი ძალისხმევა, არამედ სხვა პათოლოგიებსაც მიმართავთ, სხვა ფილტვის მიერ პათოლოგიებს. და იგივე ხა ჩვენ ბოლო წლებში ძალიან აქტუალური არა პროფესიული დაავადებების, იგივე ჩვენი მეშახტეების სხვადასხვა აზოტის თუ ცემენტის და ოქროს მომპოვება, აი სადაც ხდება მტვერთა შენიფთებული სხვადასხვა მავნე მინარევების ფილტვების დაზიანება ძალიან აქტუალურია. იმ ხალხს ახლა სხვა უნდა მიმართვა მიხედვა და აი ამ პოტენციალის წარმართვა მოხდება მნიშვნელოვანწილად კიდევ ამ პროფესიონალების საპრევენციო და სარეაბილიტაციო. კი ბატონო, ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემის დროს უკვე გადავაჭარბეთ ბატონურებას, ამიტომ უნდა დავასრულოთ გადაცემა. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ ტუბერკულოზებ საუბრობდით და საინტერესო რჩევები გადაცემის პირდაპირ ეთერში აბასთუმნის თუ საავადმყოფოს დირექტორმა ბატონმა რეზო ჟღენტმა მოგცა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობის. უსურვებ ყველა თქვენს რადიოსმენელს ჯანმრთელობას, სიმხნევეს, კარზე მომდგარე ახალი წელი, წინასწარ გილოცავთ თქვენს და თქვენს რადიოსმენელს, სულ სიგეთეს, ჯანმრთელობის, სიხარულის, ბედნიერების, მოტანი ყოფილიყოს მომავალი წელი. მადლობა და გამშვიდობებით. ჩვენ უკვე მომავალ ხუთ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.